ჩვენ ვიდეოების გადაღებაში გვეხმარება USA to Georgia. ვისაც იარაღი აინტერესებს, გვაქვს ესეთი არხი, ძირითად იარაღის განხილვა ზურაბ კვანჭახაძე. აქ არის მარტო იარაღი. ასე რომ შევბრძანდით, ვისაც იარაღი გაინტერესებთ, ნახეთ. გამარჯობა მეგობრებო, არხი გამომწერებო, კარგო ხარ. გამარჯობათ. მოგესალმებით. სტუმრად ვიმყოფებით ჩვენ ძმასთან, მეგობართან, მაგარ ქართველთან და ყოფილი კოლეგები ვართ და სამხედროები ვიყავით. მე მგონია ბატონო გოჩა, რომ სამხედროობა არ ამთავრდება ჯარიდან წამოსვლით. თუ სულში ხარ ჯარისკაცი, იქნები სამუდამოდ. მართლა ეგრე არის რა. ჯარისკაცი. სულ აი იქა ვარ რა. ნოსტალგია რა თქმა უნდა და ფორმა მიყვარს რაღაც სიგიჟემდე. მეც ეგრე ვარ. ფორმა მაქვს შენახული ერთი, აი როგორც შენ აქ არ ეხლა გაწყობილი. რამდენი ხანია ჯარიდან წამოხვედი? აუ, დიდი ხანია, 30 წელი. ბევრმა არც იცის, რომ სამხედრო ხარ. ხო. გონიათ რომ ჩემზე არ ეგონათ რომ ეს საერთოდ ხანჯლების გაკეთება რაღაც ეგეც რაღაცას ხელს მოვკიდებდი, არა და მანამდე მაგას ვაკეთებდი, მერე წამოვედი. ასე რომ ბატონი გოჩაც სამხედროა, ჩვენი კოლეგა, ჩვენი ძმა, რა ვიცი, ყველა ქართველი სამხედროა, მე უნდა იყოს ყველა შემთხვევაში. თუ ჯარისკაცი არ არის, შეიძლება მხატვარი იყოს, შეიძლება პოეტი იყოს, მაგრამ ისიც ხო იბრძვის არა საქართველოსთვის. სიტყვით იქნება თუ შეიძლება მაგარი მზარეული იყო, ან რა ვიცი რა, ნებისმიერი პროფესიის თუ მაგარია, არა და შენ ძალიან მაგარი ხარ, რომ შენობით გელაპარაკები. ხანჯალი რა იქნა, კაცო, რა უყავით? რომელი? უი, სულ დამავიწყდა. მაგიდაზე იდო და მაგას ვეძებდი. ბატონებო და ქალბატონებო, რა მინდოდა მეთქვა და მეჩვენებინა რა. წინა წელს გადავიღეთ, ბატონ გოჩას ჰქონდა გაკეთებული ხანჯალი, ძალიან მაგარი ყველა მოვიხილეთ, მეც მოვიხილე, ძალიან ბევრი ხანჯლები მაქვს ნანახი და ხალხი იყო რომ ჩემზე მეტი ჰქონდა ნანახი, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო წლოვანები ჩემზე მეტნი იყვნენ და გამოფენა იყო ნაიფ შოუ 2024 და ეს რომ მორჩა ნაიფ შოუ, მერე ჩავიწერეთ ერთი პატარა სპონტანურად ვიდეო, რომელიც დავდეთ. ხო და მერე ამ ვიდეომ გამოიჭრა რაღაც ვნებათა ღელვა. ძალიან ბევრი გაუზა, ბევრს მოუნდა ყიდვა. ფასს მეკითხებოდნენ, მაგრამ ის ხანჯალი მგონი იმ დღესვე გაიყიდა რა. კი, გაიყიდა. ხო და ის ხანჯალზე ახალი ხანჯალი გააკეთა. ხო და მოდი ის ხანჯალი გვაჩვენე. კარგით. ხანჯალი არის აი ესეთი რაღაც, აი შეხედეთ. აი ეგეთი რაღაც წელზე გასაკეთებელი ხანჯალია. აბა მოდი ამ ხანჯალზე გვითხრა იქ ეხლა. ეს არის სატევარი ლაღი, ესე დავარქვი. შემოკლებურად ჩემი გვარი ლაღიძე. ესეთი სატევარი მოვიდა ჩემთან სახელოსნოს სარესტავრაციოდ დაახლოებით 10 წლის წინ. იყო ქართული, იმიტომ რომ ორნამენტებზე ეტყობოდა რომ ქართული იყო და ეს იკეტება შემდეგ ესე. ისე მაგრამ მომეწონა, რომ მომინდა გაკეთება, მსგავსი დიზაინი შევცვალე. არ იყო კარგი ხარისხი, სხვათა შორის დიდი პატივისცემით იმის გამკეთებლის მიმართ, როგორ ამოიღებდი, გაღონული რჩებოდა, მაგრამ ფოლადობა ქონდა, მაგრამ ისეთი აი სუპერ უკან არ ბრუნდებოდა რა ეს ფოლადი. ძველი იყო? ძველი. შეიძლება ისეთ მდგომარეობაში იყო ძალიან დიდხანს ჩადებული. არა, ესეც მქონდა, ეს რო დავამზადე, ეს სატევარი არის 2025 წელს, ამ წელს არის დამზადებული. თავიდან ბოლომდე არის ჩემი ორი ხელით გაკეთებული. და ორი დღე, როდესაც სპეციალური ის მაქვს ფოლადის წრე, საცერი რა, ეს ხანჯალი არის საცერში ჩადო და მეფეს მიართვა ამ ბაგრატიონებს, ანუ ვინც დაამზადა? არა. სხვა რაღაცა მინდოდა ეხლა გადავედი ცოტა. ორი დღე მედო ჩადებული და ორი დღის მერე ამოვიღე და იყო სწორი. ეხლა ერთი კვირა და ერთი თვე არ მქონდა ჩადებული. ტესტი იყო რა, ორი დღის მანძილზე რო დატოვო ესე და ამოიღო,. ჩვეულებრივად გასწორდება. წინასწარ ფორმას უბრუნდება. გაღუნული არ არის. ეს არის ნიდერლანდებში დამზადებული, ჰოლანდიაში, მე ჰოლანდიაში ვცხოვრობ. და ერთადერთი აქ დიდი სირთულე იყო ოქროს წერტილის დაჭერა, ფოლადის წრთობის შემდეგ კეთდება მოშვება და მოშვება უნდა იყოს ისეთი, რომ არც უნდა გადაცდეს და არც უნდა გაღუნული დარჩეს და არც უნდა გატყდეს. და ამაზე ექსპერიმენტები ჩავატარეთ საწრთო ფსაამქროში. წონა რამდენი აქვს? არა მიწონია. მაგრამ აი ქარი ვითარი დამიჯერთ, აი ისეთი მსუბუქია წკეპლას ავითარი რა. ამხელა სატევარზე ვერ იტყვით რომ შეიძლება ესეთი წონა გქონდეს თვითონ. ღარები აქვს, ესე იგი, ეს ღარების გაკეთება ძალიან დიდი შრომატევადი არის. აქ ჩემი დამღა აქვს. შემდეგ არის ტარი კამეჩის სქის და ტყავის შიდნადებებია, რადგან ქარქაშიც ტარიც იღუნება, ესე იგი, ტარის დრეკადი არის. ო, ჩანს აქ, რა ქვია. აუ, სულ მეშინია რომ შეიძლება გატყდეს და არა. მეც, მაგრამ არა ტყდება ხო. გერმანული ფოლადია, ეს წინა იყო 65 გ რუსული, ეს გერმანულია. გერმანული სპეციალურად აი რამე გაკეთებული? არა, რესორის მასალაა 75 C, ესე ქვია, ფოლადია რა. ანუ ჩვეულებრივ მოყვდამა შეიძლება ლისტოვი ფოლადი, რომელიც გამოჭედილი არ მაქვს ეს. უბრალოდ ღარების ამოღება და წრთობა. ღარები ხელით არის ამოღებული? ხელით, კი, ნაწილობრივ მანქანით, ნაწილობრივ ანუ აი რა მაინტერესებს. ჯერ გაკეთა ხანჯალი, გამოიწვია, მე ღარები გაუკეთე და მერე გამოიწვია. ჯერ ღარები ამოვიღე ლესვის გარეშე. აი ეს დაქანებები არ ქონდა. შემდეგ წავიდა საწრთოფში. ტესტი წავიდა ჯერ არა ღარებამოღებული, არამედ სწორი მასალები, რომ იქ ეს არ გაგვეფუჭებინა. ჯერ ტესტი გავაკეთეთ უბრალოდ მასალებზე. პირველი ცდა გაღუნული დარჩა, მეორე ცდა გაღუნული დარჩა, მესამე ცდა გაღუნული დარჩა და მეოთხე ცდა უკვე ნელ-ნელა ვწევდით სიმაგრეს და დავიჭირეთ რა. ეგ ამას ახლა იმიტომ ვყვები, რომ გითხრათ, რომ ამის გაკეთება რთულია. არა, ხო, იმიტომ რომ ახლა აი რა მაინტერესებს. ეხლა ვიღაცამ რომ ჭედელმა გადაწყვიტოს არა ლაბორატორიული იმაში მაგის გამოჭედვა საქართველოში არის შესაძლებელი? რა თქმა უნდა, უბრალოდ ძალიან ის უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს ქურაში რო აწრთო, აქ სხვანაირად წითლდება, იქ სხვანაირად წითლდება, იქ სადაც რო გაღუნო, შეიძლება კუთხეები გაიკეთოს. მე ამის წინა მორბედი პირველი მოდელი საქართველოში გავაკეთებინე, არის ესეთი მჭედელი ლევან ბუკია, რომელსაც მივეცი დაკვეთა, ჩემი ესკიზით გააკეთა და ძალიან კარგი იყო. კი, ვნახე ის ხანჯალი. აი, მაშინ ვნახე ის ხანჯალი გადაღებული. გააკეთა ეს ხანჯალი, გაიყიდა, კარგ ოჯახში მოხვდა, კარგ კოლექციონერთან არის და ის რო გაიყიდა, დამაკლდა რა და ეს გავაკეთე მის მერე, ეხლა ამ წლის არის, ოღონდ იმისგან განსხვავებით ეხლა ვერავინ ვერ იტყვის, რომ ის სხვამ გამოჭედა და რაღაცა. აი, ჩემი ორი ხელით არის ეს გაკეთებული. ანუ ეს ყოველგვარი ოქროების გარეშე, შემკობების გარეშე. კი. ანუ აი ეს რა არის? ეს უბრალოდ რაღაცა ვარანენიას რო ეძახიან, ეგ არ გაკეთებული. ეს არის ცეცხლით ვარანენია, მოელვარება ქვია ქართულად. იშლება, აი ეგ ვინტები ის არის სპეციალური. ჭანჭიკებზე. ანუ შეგიძლიათ ტარი დაშალო. რა თქმა უნდა, ეს მოხსნა. შიგნით ტყავია, გარედან კამეჩის ქაა. ეს არის საკმაოდ, ეს არის ქარქაში არის ნაჭედი. ასევე ნაცდობი ფოლადის ნაჭედია ორი ნაწილისგან, შემდეგ გადადუღებული და შემდეგ შემოკრულია. ეს გამოჭედილია და გამოჭედილია, რა თქმა უნდა, ეს ქარქაში არის ხო, ქარქაშას ეს მაგარი ძალა ადგება, ეხლა ის ხანჯალი ხო გახსნას ადგებს. მოკლედ, აი ეს პროექტი არის 2025 წლის. ეხლა ეს ერთი ცალია? ერთი ცალია. ერთი ცალია, დიახ. ერთია ხო, ამის გაკეთებას ყიდვა თუ შეიძლება ამისი. ან იმისი რა ქვია, რომ შეგვიკეთონ ვიღაცა. რა თქმა უნდა, თუმცა ეხა თუ სერიოზული მოტივირებული დამკვეთი არის და გადამხდელია, რა თქმა უნდა, შეიძლება დაკვეთის აღება. ასე რომ მე აღარ შემეკითხოთ აგერ. გოჩა ლაღიძე, თუ ვინმე არ იცით, ნახეთ, დაგუგლეთ უბრალოდ და ნახეთ ვისთან გვაქვს საქმე. თქვენ ვისთან გექნებათ საქმე.. ძალიან მაგარია. აი ეს არის თვითონ ნივთიც ლამაზია. აი მთლიანობაში. ნივთი არის რომ რავი, რო იდოს და გარკვეული არ იყო ჩახიდული, ვერ წარმოიდგენ რომ ეს ხანჯალია. მით უმეტეს ამხელა სატევარი. რაღაცა ძალიან ბატონო დავით, აბა ტანზე თუ ჩამოგეტევა. ა? კი ბატონო. აჰა. შენ შიგ ჩავვარდი მთლიანად, ხო? სასწაული ეს ტყავის სუფთაა, ხო, ნატურალური ტყავი? კი, ეს არის უნაგირის ტყავს ეძახიან. ჩემი შეღებილია, მაგას სპეციალურად ვამუშავებ. აბა ერთი გამო. აი ამას შეხედეთ, ხანჯალი ჩნდება რა, არა შორიდან გადაიღე. და იცი რა მინდა გადაიღო, აი ესე. უბრალოდ ნახეთ რამ სისხია რა, ძალიან თხელია რა. როგორ გითხრათ, როგორც ფურცელი ეგეთი რაღაცაა და ხელში რო გიჭირავს, სულ ცდილ, აი სულ იმის განცდა გაქვს, რომ რაღაცაში ან რაღაცას ჩამოარტყა, ღმერთმა დაიფაროს, რაღაცაში იხმარო. ანუ რა მაინტერესებს? თუ არის რომ ვინმე კიდე აკეთებდეს, მე მარტო თქვენი გაკეთებული მაქვს ნანახი. მე არ მინახავს, საქართველოში არ მინახავს. თუმცა ინტერნეტში რო მოძებნო, აი ინგლისურად რო აკრიფო ქამარი ხმალი რაღაც ჩინეთში და რაღაც სადღაც აკეთებენ. ნახავ. ჩინელები მაგრები არიან, იაპონელები. მაგრამ ის არის ფოლადის ქარქაშები მათ არა აქვთ. ეს არის უფრო კავკასიური არსებული მოდელი, რომელიც ჰქონდათ, აი როგორც ამბობენ, დიდგორის ომი რო იყო 200 შეწირული რო შევიდა, ზემოთ ჩიშვლები, აი ესეთი ხმლები ჰქონდათ წელზე შემორტყმული და შეუშვეს რა, ნახევარ 400,000 რო ხარ 200-მა კაცმა რა უნდა. ხო, შეუშვეს, მიუშვეს ეგ რა ხდებაო და უცბად გააძრეს ეს იარაღები და მოხდა იქ. არა, როცა სულ ყველა ცივი იარაღი გაქვს და ხართ ყველანი. და როცა ადამიანი ან ზემოთ შიშველია და ვერ წარმოიდგენ რომ ესეთი რამე ზედა აქვს, ნუ ეხლა ამას ვერ დამალავ, ეხლა რა ვიცი, ხანჯალი როგორ უნდა დამალო, ხო? გინდაც ამხელა, აი რა პატარაა. ეს არის ჩვეულებრივი მყარი ხანჯალი, ძალიან მაგარი ხანჯალია, მაგრამ ვერსად ვერ დამალავთ რა. თუმცა ესეც კაი ვერ აგებ, მინდა რომ ვაჩვენო რა ეს რა არის. ესეც ბატონი გოჩას გაკეთებული ხანჯალია. ჯერ ნახეთ რა ნამუშევარია თვითონ. აი ეს მოოქროვება რაც არის. და აქ საიდუმლო ღილაკი აქვს და როგორ წინ და აი და გახდა ორი ცალი ხანჯალი. აა ბატონო დავით, გინახი ეგეთი რაღაცა. ამ დროს გაქვთ ორი ცალი ხანჯალი. ეს მიგნება თქვენია თუ? ესეც ქართულია, თბილისური. არსებობს ესეთი ხანჯლები, რომელსაც ვეძახით ჩვენ თბილისურ გასახსნელ ხანჯალს და თბილისში იყო სახელოსნო, რომელიც ამზადებდა. არის 5 თუ 6 თუ 7 შემორჩენილი კატალოგებშიც არის და სულ ყველა არის აბსოლუტურად ერთი სახელოსნოს მიერ გაკეთებული, სტილზე ეტყობა. ანუ ერთი ოსტატი იყო? ერთი ოსტატი იყო, ბულატია სულ ყველა და ამის მთელი ღირსება ის არის, რომ ესეთ ხანჯლებს ჩვენი წინაპრები ჩოხებზე ატარებდნენ. ეხლა ჩოხებზე ატარებდნენ და იყო ფარიკაობის სკოლა, ხანჯლაობა ესეთი და მიზანი ის იყო, რომ უცბად ორი იარაღი ქონდა ერთს მაგივრად. ეხლა ორ ხანჯალს ხო არ გაიკიდებდი? არა, ხო და მერე დამაბნეველიც არის, ვიღაცამ რო უცბად გახსნიდი და ორი ა? ეს სასგერებელია, ხო? ესე დარტყმა. მაგრამ ამისი ყველაზე მაგარი ისე რომ უცებ ორი ცალი ხანჯალი რა მოიხიბლე? ჩამოწიე, დაბლა ჩამოწიე, ერთი აი ეგრე. და გახდა ორი. კი ნუ არის დიდი მწვალებელი. ჩავარდა პეტრე თორეში და ამოვიდა ორი პეტრე. აი ესეთ საოცარ რაღაცებთანა გვაქვს საქმე. ზოგი რო იძახის ქართველები გადავშენით, იმიტომ არაფერიც არ გადავშენით, პირიქით. ვინც გადასაშენებელი იყო შეიძლება გადაშენდა, მაგრამ აი სანამ ბატონი გოჩასნერი ხალხი არის, ესეთი ოსტატები. და კიდე რა მინდოდა მეკითხა. ჰოლანდიაში რომ მოღვაწეობთ, იქ რას აკეთებთ? რამით ხართ დაკვავებული თუ მარტო აი ამითი ხანჯლები და რაღაცა? იქ ძირითადად ჩემი სახელოსნო მაქვს და ძირითადი ჩემი შემოსავლის წყარო, ესე პირდაპირ ვამბობ, კახურად, არის ანტიკვარული იარაღების რესტავრაცია, ძველი ნივთების. ძველი აბჯრების, ხმლების, ძვირფასი რა ვიცი, ნივთების, ლითონის რესტავრაცია. კერძო კოლექციონერებს მოაქვთ რაღაცა? კოლექციონერები, დილერები, მუზეუმები და ეს არის ძირითადად შემოსავლის წყარო, იმიტომ რომ ახალის ანტიკვარიატი. და ეს რომელსაც ეხლა ხედავთ, ეს არის ჩემი შექმნილები, ზოგჯერ ვიღებ დაკვეთებს. ადრე უფრო მეტი იყო მუზეუმების დაკვეთები მქონდა, ასლებს ვაკეთებდი. ზოგჯერ ვიღებ დაკვეთებს, რომ ადამიანს უნდა ჩოხისთვის ხანჯალი ხმალი, მაგრამ ეს ბევრი არ არის ეს დაკვეთები, იშვიათია, ამიტომ ეს რესტავრაცია, ისე რომ ვთქვათ, უფრო ადვილად რემონტი რა, ძველი ნივთების, ეს არის მუდმივი შემოსავლის წყარო. ხო, მაგ არის საპასუხისმგებლო ეხლა. მე მაგალითად მე-14 საუკუნის ხმალი რომ მომიტანოს ვიღაცამ, ხო? შიშით ხელს ვერ მოვკიდე. რომ მითხრას, რომ რაღაცა გამიკეთე. ზურა, ეგ იცი რა არის? ძალიან საშიშია. მე კარგი სახელი მაქვს და არ ვაფუჭებ არაფერს. იცი რა არის მანდ? რესტავრატორი ყველამ შეიძლება თქვას მე რესტავრატორი ვარ და რაღაც. რესტავრაცია საქართველოში უნივერსიტეტში, სამხატვრო აკადემიაში ისწავლება, ჰოლანდიაში უნივერსიტეტში. ანუ სპეციალური სპეციალობაა, მაგრამ იარაღის რესტავრაცია არის იმდენად კომპლექსური, იქ ხეთ შედის, არის ლითონის რესტავრაცია, იმის, მაგრამ იარაღის რესტავრატორი არის ნივთი არ უნდა გაფუჭო. ბატონო არ უნდა დააზიანო. იმას უნდა მისცე ისეთი სახე, არ უნდა გაალამაზო, ვიდრე ის თავის ადრე იყო და ამ საქმეში ვარ, სახელი მაქვს რა და სახელი კი არა, ხელი გაქვს მაგარი. ხო და მოდიან ჰოლანდიაში კი ვცხოვრობ, მაგრამ 90% დამკვეთები მყავს არა ჰოლანდიიდან, ბელგიიდან, ამერიკიდან, ნორვეგიიდან, ერევნიდან მიგზავნიან, ეგ ანეკდოტია. სერიოზულად გეუბნები. რა გამოგიგზავნეს ერთი მითხარი? აუ, ბევრი. შაურმის გასაკეთებელი აპარატი ხო არ იყო? არა, ხანჯლები, ხმლები კავკასიური. არის ერთი კოლექციონერია იქ და თუ არის რამე სომხური, რამე აი არ იყო ისინი სომხური, უბრალოდ კავკასიური და შუშა ერთი მაგარი ხმალი იყო ერთი. ნუ ის კაცი მეუბნებოდა, რომ შენს გარდაო არავის ვერ ვანდობ მაგასო. ნუ ფანატიკოსი კოლექციონერი არის და ეგ მაქვს რაღაც იმათ, რომ ერევნიდან ვიღებ დაკვეთებს, მაგრამ ჰოლანდიაში. ქართველი, ქართველმა ჰოლანდიაში ერევნიდან მიიღეს ზაკაზი. კი ბატონო, მაგრამ ის ძირითადად მაინც ბელგიიდან მაქვს დაკვეთები, ჰოლანდიიდან, ნორვეგიიდან, ინგლისიდან, საფრანგეთიდან. ეს ანტიკვარები ჩამოდიან, ზოგი ჩამოაქვს, ზოგს მიგზავნიან. ეხლა მაგალითად ხმლის რესტავრაცია გავაკეთე. ის იყო მაჰარაჯას ხმალი, ზურმუხტები, ბრილიანტები და ძვირფასი თვლები და ის ხმალი არის აუქციონზე გაიყიდა 700,000 ევროთ. ორიგინალი ხმალი. ორიგინალი კი, უბრალოდ ქარქაში ქონდა არასწორად რესტავრირებული, ის ახლიდან გავაკეთე. ბევრი ფული კი არ ამიღია იმ რესტავრაციაში, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ თვითონ აი მინდა აღვნიშნო, რომ ძვირფასი ნივთები მოდის რა. ზოგჯერ არც ესე ძვირფასი, ზოგჯერ საგვარეულო, საინტერესო პროფესიაა. ყოველთვის სხვადასხვანაირი და რაღაც ანუ ანტიკვარიატშიც გინდა არ გინდა უნდა ერკვეოდი ალბათ რა, რომ ეხლა ადამიანმა რო ვთქვათ. არა, იცი როგორ არის, მაგას არ ვიმახსოვრებ. აი კლიენტი რომ მოდის, იმას უკვე დაღეჭილი აქვს რა, როგორი უნდა იყოს. და მეც რა თქმა უნდა მაქვს ეხლა ინფორმაციები, მაგრამ ძირითადად ურთიერთობაში, აი იმას რო აქვს ეს ნივთი კოლექციონერია, იმან იცის რა უნდა იმას. თუ ყოფილა ეგეთი შემთხვევა, მოგიტანა ხანჯალი, აზრზე არ არის რა არის და გეუბნებო მომინიკელე ან რაღაც. ანუ პირდაპირ გეუბნებო რომ დამიზიანე, ნუ ჩემია რა. არა, უარს ვეუბნები. ეგრევე უარს ვეუბნები. მომხდარა ეგეთი რამე რომ რა თქმა უნდა მომხდარა, არა, არც ბევრი არა, მაგრამ შიგადაში გარი ხო ეგეთი სიტუაცია? არა, იქ არ მომდის ეგეთი რაღაცა, ეგ არ იციან იქ. იცი რამდენად ინფორმირებულები არიან, იშვიათად, მაგრამ ეგრევე ვიცილებ ხოლმე ეგეთებს რა. არის რესტავრატორს აქვს ეთნიშე კოდე, ისა კოდია რა რაღაცა, რომელიც არ უნდა დაარღვიო. კოდექსი. კოდექსი, კი ბატონო. აი კოდექსი. ხო, ანუ რესტავრატორის კოდექსი რაც არ უნდა დაარღვიო. არ შეიძლება რომ რა ვთქვათ, რაღაც ისე რა შეიძლება რაღაც ლავირება გააკეთო, მაგრამ ახლა არ უნდა გააფუჭო რა. ზოგჯერ ყოფილა რომ მეუბნება ესე უნდა გააკეთო, ვეუბნები რომ არ შეიძლება ეგ, არ შეიძლება, მაგრამ ყოფილა შემთხვევები რომ მაგალითად გეტყვი ელემენტარულს პირველი მსოფლიო ომის დროის ხმლები. ხმლები. საბრძოლო ხმლები. ადამიანს უნდა რომ ეს გადავჭრა. პირები მოჭრა და იმისგან გავაკეთო შანდლები. აი ვეუბნები მეთქი ეს არის ვანდალიზმი, არ შეიძლება. ოფიცერია თან პოლკოვნიკი არის. ეს სამხედრო პოლიციის ჰოლანდიის. აი შეიძლება არ უნდა ვამბობდე ეხლა ამას, მაგრამ ვიციო, მაგრამ მე მინდა რომ შანდლები გავაკეთო ჩემ კარავშიო, ეს ამის შანდლები ცეცხლი უნდა, სანთელი უნდა ენთოს ამისო და ბოლო მართლა გავუკეთე, გადავჭერი რა ის ხმლები, რა ვქნა ეხლა, არ იყო ისეთი ძვირფასი ხმლები, მაგრამ განვიცადე რა, მაგრამ იმდენად დაჟინებულად ვთხოვდა, თან მაჩვენა რაღაც ისენი რომ აი ნახეო როგორი ის ქონდაო რაღაც შანდალის ანუ უნდა და ორიგინალი ხმლები და ის იყო სერიული ხმლები იყო, არ იყო ისეთი რაღაც ხელნაკეთი და რაღაც ხო არტილერისტებს და ოფიცრებს კი აი ეგეთი. ხო არა, ნუ ეგ ხო ანტიკვარიატი არ არის, მაგრამ ბოლომდე ვეცადე რომ არ ეგ არ გამეკეთებინა, მაგრამ მიწევს ხოლმე ხანდახან ეგეთი. სამწუხაროდ საქართველოში იმდენი მაქვს ნანახი დაჭრილი ხმლები, დანებად გადაკეთებული, ხანჯლებსაც ჭრიან. ღორის დასაკლავი დანე გავაკეთეო კაცმა მითხრა. ბიჭო, მე ვუთხარი, წადი რა დანა იყიდე რა, აი ამ მაგარ ხანჯალს რო გადაჭრი. აქედან ესე პირი ქონდა გადალესილი, გაუბედურებული იყო. ჩვენთან არის ჩოხა, ერთხელ ვიყავით კიდევაც დათო ნასარიძე და ის იბრძვის ამ ხანჯლებისთვის რა და მუზეუმი აქვს რა, ვინც არ იცით, ჩემმა მაყურებელმა კი იციან რა, ხო, სულ აგროვებს ეგეთ რაღაცებს და იმდენი ხანჯლებია დაზიანებული, ჩემით ამ ნანახი რა, რომ რა ვიცი, მსოფლიო მასშტაბით როგორ არის და რანაირად არ ვიცი. აი ახლა უცბად ეგ არის ნამდვილი ძველი ხანჯალი. ეს მაჩუქა ზაქრონ რონიკაშვილმა. არის კახური ქართული სატევარი, ხელშეუხებელი, აი ესეთივე იყო რა. ხელი არ მიხლია. რა ეტყობა რა ძველია. ო, პირიც აქვს ცოტა შეჭმული. ნაომარია, ნახმალავები და ის აქვს, აი დაკეჭნილია. არც ისეთი ძველია, ნუ მე-19 საუკუნის მეორე ნახევარი. მაგრამ ძალიან მომწონს ეს ხანჯალი, უბრალოდ ხელს არ ვკიდებ რა, ისევე ვტოვებ რა, რა უნდა ვუქნა აბა. არა, რა ვერც ვერაფერი. ვერც ვერაფერი, აბა ხელში დამაჭენ ერთი. ო. ნაომარია. აი დამღაცა აქვს, ნახე. ქართულია. ეს ქართულია თბილისურია თუ კახური? არ ვიცი, ეგრე ღრმად, მაგრამ ესენი რა მხელები აქვს? ეს უკვე მარტო ის არ არის რომ ამის დასაჭერი, რაღაც ხელით სანამ სულ არ გახდეს. ეს არის სანამ რუსები შემოვიდნენ მანამდელი ხანჯალი. რუსები რო შემოვიდნენ, ვინც არ იცის, სუქს რო გონია რომ ჩვენი წინაპარი პატარა ხელი ქონდა. ხანჯლები ვერ ამოიღეს, ეგ ვერ შებედეს მთელ ერთს. სამაგეროდ კანონი შემოიღეს, რომ სამთიძე უნდა ყოფილიყო ტარი. ანუ რუსების შემდეგ შემოსვლის შემდეგ ყველა ტარი დაპატარავდა და გახდა ამხელა. ანუ განაკადს ვერ მოკლავთ იმ სამი თითით, მაგრამ აი ესეთი ბარაქიანი ხელის მოსაკლავი აღარ ქონდა ხანჯლებს. არა, ეს უკვე ამის აი ჟანგის გაცილება ცოდო იქნება, პატინას თუ რა ვიღაც. ფრთხილად. ა შეიძლება მაგარი ფორმა კი აქვს და კაი მაღალი ძალიან დიდი არის. მეც მაქვს ძალიან ძველი ხანჯალი მაქვს, ოღონდ ის იმ დონეზე ძველია, რომ ეს ამაში ცოტა შეჭმულებია ლესვისგან და აი ესეც სულ მთლად შიგნიდან არის გამოხრული. არა შეიძლება 400 წლისა იყოს რა. მოგმართავთ რა, რავი, დებო ძმებო, ვინც ამ საქმეს უყურებთ, რომ თუ ძველი ხანჯალი გაქვთ, არ გალესოთ რა, მით უმეტეს იქ ტაჩილაზე და აი არაფერი არ გაუკეთოთ რა, აიღეთ და ფასეული თუ ფასად გინდათ, ესე უფრო ფასეულია ვიდრე ვიღაცას მიცეთ გალესოთ. მომინიკელეო ერთმა მომიტანა ძველი ხანჯალი. მე ვუთხარი, აბა ნიკელისა მივეცი და ის გამოვართვე. ნიკელის ხანჯალი უნდოდა და ახლა ამის მონიკელება უნდოდა, როგორ შეიძლება. ძალიან მაგარი ხანჯალია, დასაფასებელია, რომ ეგეთი ხანჯლები კიდე არსებობს. და ნელა-ნელა კიდე აი ახალგაზრდა ზოგი არის რა, რომ ვერ ერკვევა და გადალესავს და გაუბედურებს. ეს ხანჯალი არის, რა ვიცი, უნიკალური ხანჯალი. ხალხო დამინჯერეთ რა, აი ამხელა ხანჯალი იქნება სადაც ერთი ნახევარი კილო არ 300 გრამი იქნება ალბათ რა. აი ნეტას ასწორებ ხოლმე ეგ. აი ესეთი რაღაცა, ესე შეიძლება. ღარების ხარჯზე აი ესეთი რაღაცა შეუძლია, ხედა წვერი როგორ იმაშლება, აი სულ ოდნავ ვარხევ იმას, რა ქვია. ძალიან მაგარია რა. ხო და აი ეს არის აი ხანჯლის რომელი? ესა ორად რო იხსნება? ეგ არის ძალიან ვერაგული ხანჯალი, ბატონო დავით. მადლობა ბატონო დავით. შენ რა მოგეწონა, ორად რო იხსნი მას? ხო, ჩავარდა პეტრე თონეში, ამოვიდა თან ესენი ნახე რა, ახლო აჩვენე რა ესენი. ჩავარდა პეტრე თონეში და ამოვიდა ჩამოვიდა ორი პეტრე. ჯადოსნური თონე ქონდაო პეტრეს. ქუდი ჩაუვარდა, ამოიღო ორი, ჩააკრაპა ორი, ამოიღო ორი და მერე თვითონ ჩავარდა. ეგ კინო მაგრამ მიყვარს. დიდი მწვანე ველი. ძალიან მაგარი კინოა. აუ ის რა მახსენდა, კაცი ორმოში რო ჩავარდება და მეორე უშველის რა და აუ ეუნება მე შენ ორმოდან რო ამოგიყვანე. რა და ისევ ჩახტა ორმოში. ჩემ მახლობელს დაემართა იმის, აი, რავი თუ გაინტერესებთ, მოდიოდა სოფელში. კაცი ნახა რა ჩანთებით. ისიც სოფელში მიდიოდა ავტობუსზე, ჩამოვიდა, გზა იყო ერთი ნახევარი კილომეტრი გასავლელი და ჩაისვა მანქანაში, წვიმა წამოვიდა. და გზაში ეუბნევა რა, რომ აი მე რო არ შექოდოდი, ხო დასველდეო და ხო გაუხურა და რომ მივიდი სოფლის შესასვლელთან. ძველი ის იყო, რა ქვია, სარწყავი არხის ის ბიტონია ჩაგდებული, აქედან უკანია და სავსეა. ძროხები სვავენ იქიდან. ამათ რა გამიჩნია, რომ გადმოვიდა ამ თავის ჩანთები, ამ იმას ჩადგა ჩაწვა ამბოყო თავით. ამაზე მაგრად დასველდებოდი შენი დედა ვატი. ხო, კახეთში მოხდა ეგეთი ამბავი რა. კაც მართლა მოხდებოდა ეგ. კაც როგორ შეიძლება ეგეთი ამბავი, რა საერთოდ რამე დააყვენო. ხო, მე მყავდა ბელგიელი ერთი კლიენტი, სულ მე მახსენებდა, აი მე და ისა და მერე გაჩერდა. რაღაც მომენტში უკვე ეგეთი რამე ხო არ გაუკეთე ამაზე მაგრამ არა, მოთმინებით უსმენდი ხოლმე და იცი რა არის, რა ვიცი. თვითონ როგორი ხალხია ეგენი? აი ჰოლანდიელები. ძალიან წესიერები არიან, სულ იღიმებიან, ნუ უპრობლემო. აი 30 წელი რომ ინდივიდუალური მეწარმე ხარ, მე ხო იქ დამოუკიდებელი ვარ. არც მეგობარი მყოლია იქ რო ჩავედი და არც ნათესავები. ჩახვედი შენ. არასოდეს პრობლემა არ შეგვქნია, აი ურთიერთობებში, ამ რესტავრაციებში რაღაც სირთულეები იყო, მაგრამ ლაპარაკით, რაღაც მოლაპარაკებით, ურთიერთობით საღი ის არის რა, საღია საღი აზრია. ლოგიკა და ყველაფერი მუშაობს და არასოდეს არ მქონია პრობლემა, რომ რაღაც გავაკეთე და არ გადამიხადეს, ან რაღაც იცი რა არის, მე თვითონ ვარ ფრთხილი ძალიან. რომ მოდის რესტავრაციის პროექტი, ვეუბნები, რომ აი ეს რისკები არის ამაში, ეს რისკია, ეს რისკია, ეს. რომ შეიძლება ეს მოხდეს? რა თქმა უნდა, როდესაც მაგალითად გეუბნებიან, რომ დასადუღებელია რაღაც ბზარი, ის რო დაადუღო, შეიძლება იმის ახლოს მეორე ბზარი იყოს, რომელიც უხილავია, ვერ ხედავ. იმას რო აწითლებ და ადუღებ, აცხელებ, შეიძლება იქ გაიხსნას. ამას წინასწარ ვეუბნები. თუმცა იშვიათად მოხდა რა, მაგრამ რაღაც აი ძალიან თავს ვიზღვევ რა. ნუ ყველა ვარიანტი ჯობია რომ მაქსიმალურად. კი. რომ რამე და მუშაობს ეგ. მართლა მუშაობს. გაუგებრობები რა კი, თან ეს ყველაფერი ხდება წერილობით, სიტყვიერად თაც, მაგრამ WhatsApp-ით, email-ით. ეგეთი რამე მოგელაპარაკე და მერე იცი რა, აი ბიძაშვილის ქვის შვილი გათხოვდა და მე იქ წავედი და მე ხშირად ამაქვს ხოლმე რა, ეგეთი რაღაცა ურთიერთობაში მერე გეტყვიან და თან ხო გეუბნება, იმიტომ რომ ქართველია და შენ ხო ქართველ შენც უგებ ხო კაი რამ. საქართველოში მოლაპარაკებული ვარ ადამიანთან, ყიდულობს და რაღაც მომენტში მეუბნება, რომ აუ ის რაღაც ესე მე ვუთხარი ხო მოვილაპარაკეთო და აუ აღარ მახსოვსო მართლაო. ხო. მაგრამ ეგ მივიღე, იმიტომ რომ შენც ქართველი ხარ. მეც ქართველი ვარ. მე ვაკვირდები ჩემთავს აბსურდს რომ მეუბნება, ამ აბსურდს ვიღებ რა და ვიღაცა რომ იტყვი. არა, იცი რა არის, სანამ არ ის არის მოსული ამბავია. ვერ პრობლემა, ვერ იდები პრობლემებს რა. მართლა ვერ იდები ბოლომდე და ალბათ რა ვიცი ხა ანუ მოლაპარაკების დროს ჯობია ადამიანი ჩააყენოს სულ ყველანაირ საქმეს. რა თქმა უნდა, თავი გადაიზღვიო 10000 ჯერ რომ მაგრამ იცი რა არის, ეგეთი ჩახლართული საქმეებიც არ მაქვს ხოლმე. ეხლა თავდაცვის სამინისტრო რომ აძლევ და ეგ დაკვეთებს. 20 გვერდიანი კონტრაქტი იყო და ყველა გვერდზე ბეჭდები ერტყა, წითელი ბეჭდები, პრიორიტეტ, მინისტერი ვან დეფენსი. ამას უნდა მიაქციო. სამეფო მუზეუმი იყო, სამინისტროს მუზეუმი, ის თავად სამინისტროს დაქვემდებარე სამხედრო მუზეუმი. იქ იცი როგორ იყო, აბჯარი მაქვს გასაკეთებელი, თავიდან ბოლომდე რკინის კაცი. ის თვითონ დამიყვეს, ოთხ ნაწილად გაყვეს, ჯერ მუზარადი უნდა გავაკეთო, კომისია მოვიდეს თქვას, კარგია. შემდეგ მკერდის, ზურგის და ყელის აბჯარი, ეს მეორე კონტრაქტი, ამას რო ამბობენ კომისია კარგია, შემდეგ ხელის აბჯრები თავისი ხელთათმანებით, ეს მესამე და შემდეგ ფეხის აბჯრები. მაგრამ მუზარადზე რო დამერტყეს ბეჭედი რომ კარგია, მერე უკვე ის დანარჩენები ეს წავიდა, მაგრამ ხელის მოწერები რაღაც, აი სახელმწიფოსთან როცა გაქვს ურთიერთობა, სამთავრობო დაკვეთები, ბევრი მაქვს გაკეთებული თავიდან ჰოლანდიაში, სულ სამთავრობო დაკვეთებზე ვიყავი და იქ ხელშეკრულებაში არის გაწერილი, მაგრამ ზოგ რაღაცაზე იცვლება, იცი, მაგალითად რაღაცის გაკეთება არ გამოვიდა. ბავშვის აბჯარს ვაკეთებდი და ისე არ გამოვიდა, მოოქროვების ამბავზე იყო საუბარი და არსებობს ბავშვის აბჯარი რა? ხო, როგორ არა, ეხა კნიაზი რო ხარ და თავადი და შენი შვილი რო ყავს და ის უნდა გახდეს მერე რაინდი, ის ბავშვობიდან აჩვევდნენ იმას, რომ ის აბჯარი ქონოდა და ნუ ის პატარა აბჯარს უკეთებდნენ. იქ რაღაც მომენტი ვერ გამოვიდა რა და კონტრაქტში როგორც ეწერა, ისე ვერ გამოვიდა, მაგრამ უპრობლემოდ, სიტყვიერად არა უშავსო. ძირითადად იმაილით, რომ რაღაც გადახრები შეიძლება ეხა იქ ადამიანური დამოკიდებულებაა რა, რაც ეხა შენსაც თავაზობ, წინასწარ ყველაფერს ხო ვერ გათვლი. როდესაც რესტავრაცია და პატარა პროექტია და როდესაც ეხა აკეთებ ერთი წელი მუშაობ ნივთზე, იქ რაღაც გადახრები მოსულა. მთავარია შედეგი იყოს მაგარი რა. ყველაზე უცნაურა გაკეთები ამ ხანჯალზე არ ვიცი, იმიტომ რომ ეს ხანჯალიც ჩემთვის ძალიან უცნაურია რა. აი ყველაზე უცნაური, აი რა ქონია ისეთი რომ აი ყველაზე რო გითხრა ეხა რა ვიცი რა იყო გათო ღამის ქოთანი ხო არ იყო? არა. რაინდები რომ მიდიოდნენ შორს ლაშქრობაში თავის ცოლებს უკეთებდნენ ესეთ შე გაგონილება და მართალია. მართლა მაგ გაკეთებული ორი ცალი. როგორია მითხარი რა. აუ ჩემ ვებსაიტზე დევს რა, თუ ნახავ იქ არის. ესეთი რამეა, ორი ნახრეტი აქვს, ერთი იმის, მეორე იმის. თან ეკლები აქვს ეს. თავდასხმელო დააზიანო. ორივეს ეკლები აქვს. ეს გასაღები მიქონდა ალბათ. ხო. բայց ახალი გააკეთებს და რაღაცა რესტავრაცია. არა, ფოტოების მიხედვით გავაკეთე. ერთი ის იყო, მუზეუმი იყო დონ კიხოტი, ესე ქვია ბელგიაში, რომელიც აგროვებდა, ეს კაცი ჩაფანატებული იყო ინკვიზიციაზე. აი საწამებელ იარაღებზე, ბორკილებზე, რაღაც აი არ შემდგარი სადისტი იყო. ხო და აი ეგეთ დაკვეთებს მაძლევდა რა, ორი ცალი გავუკეთე, ხო, თან შიგნით ბარხად გამოკრული, რომ ეს რაღაც ხო, რომ არ შეწუხდეს ეს ქალბატონი თუ რაღაც. ხო და აბა რომ მკითხე გიპასუხე ახლა. ხო არა, აი ძალიან, მაგრამ არ ვიცი, მე მეგონა რომ არ არსებობდა. ჩემ ეხლა აქ არა მაქვს ფოტოები ჰოლანდიაში რო ჩავალ თუ გინდა გამოგიგზავნი, მაგრამ ჩემ საიტზეც უნდა იყოს. ამოვანათებ. აი ეხლა ხო ვლაპარაკობთ, აი ეგ შუაში ამოვანათებ მაგას. შენი გაკეთებულია. ხო, მაგრამ მაგით დროშასავით არ ვაფრიალებ, რომ მკითხე ხო უცბად მომივიდა. არა, ხო, ძალიან საინტერესოა ეხლა რომელიღაცა ერის ის იყო რა ქვია, კულტურა იყო, ხო ალბათ? ალბათ კი არა, ნუ რა ვიცი, მოდებული იყო ეგეთი. შეიძლება ცოტა სიმბოლურიც იყო, არ ვიცი რა, არა, არსებობდა ეგეთი რაღაცა. ისე ადამიანს რო ჩაეცვა, როგორ იყო იმითი ცხოვრება? არ ვიცი ეხლა არ გამიზომია არავის. არა, რო აი რაღაცა არა, ისე რო აკეთებ რა, სადღაც ხო უნდა მოვაზომო. ხო, რაღაცას უნდა მოდი აღარ გავაგრძელო. ეგ ძალიან მაგარი სახარისო. აუ, ეხლა ხო იცი, არაფერი. და რა უნდა ვთქვა? ჩიბუხი ან ეგეთი რამე თუ მოუტანიათ? ჩიბუხი? ჩვეულებური ჩიბუხი ან რაღაცა ეს ყალიონები რო იყო რაღაცა სტალინის ჩიბუხი. ხო, სტალინის ჩიბუხი. არა, ჩიბუხი არ მქონია ჩიბუხთან შეხება. ან რაღაც აზიური რაღაცა არა. რა ვიცი, აი მაქვს პასუხები, მაგრამ უცბად არ ამოდის რა. მქონია რაღაც ბევრი რაღაც ისეთი უნიკალური, რაღაც კურიოზული. ყველაზე უნიკალური რა გაიკეთებია. აი ისეთი რომ უკვე ხელის მოკიდებაც რომ შეგეშინდა რაღაც ისეთი. აი ვიღაცის ისეთის, ან არ ვჭერ ნაპოლეონის ხმალი მაგალითად, ან რაღაც კი, მქონია. ხმალი გავაკეთე შვეიცარიელს გავუკეთე, ახალი, თავიდან ბოლომდე ზაქროსთან ერთად ვიმუშავე. ისეთი ფხა ქონდა, რომ აი შეგეშინდებოდა ხელი, მეშინოდა რა. რაღაც ძალიან ტირი ქონდა ფხაზე. ტირი, კი, თან მთხოვა, რომ გალესილი უნდა იყოს რაღაც ბრიტვა. თან ბულატი იცი როგორია? ბულატი ხეს ვერ გაჭრი იმით. კი გაჭრი ეხლა, მაგრამ ხორცზე არის გათვლილი, ხერხი არის რა, ოღონდ ძალიან წვრილი ხერხი არის. ძველ ნამგლებს რო ქონდა პირი აწყობილი. ოღონდ მიკროსკოპში თუ დაინახავ იმ ხერხს. პირი ზაქრომ გააკეთა? პირი ფოლადი გააკეთა ზაქრომ და მერე ამუშავება მე გავაკეთე. და მთლიანი პირი ხმლის ეგეთი აწყობილი ფხა გაუკეთეთ? ეგ რკინაზე მოხვედრისას არ აზიანდება? როგორ აზიანდება, ყველაფერი ზიანდება, მაგრამ თვითონ აი ნივთი რო იდო, იმას ხელს რო ვკიდებდი, ან ხელთათმანით უნდა მომეკიდა, ან კიდე ძალიან რაღაც აი ესე. იმდენად ნაზი და სათუთი რაღაც ისეთი იყო? არა, ბასრი დაგაზიანებდა რა. აი ხელის მიდება. აი წარმოიდგინე გეტყვი, ხმალი რო აი ესე დაგედო ხელზე, ძვლებამდე ჩაგივიდოდა. რა იყო? თავისი სიმძიმით, აი ესეც მოდის ეხლა უკვე. მაგრამ ეს არ არის, ეს იმდენად ბასრი არ არის. თავი როგორ გალესა? ბიჭო, რა ვიცი, ის ფოლადი იყო რაღაცა უცარი. რაც მოიტანეს? თან ესეთი ლესვა ქონდა ლინზა. აი შენ ფერდები რო აქვს შენ ისა? ხო, ცოტა, მაგრამ რაღაც საოცარი ერთადერთი აი რომ მეუბნები შეგეშინდაო, ეგ იყო რა. სხვა ეხლა სხვა აი ვიღაცა ცნობილი ადამიანის ნივთი თუ ქონია. სულ ძირითადად აი ძალიან ისეთი, არის გენრიხ დიდის მაგალითად. კი ბატონო, მქონდა ნაპოლეონის მოადგილის ალექსანდრე დე ბუფიერ იმის ჩანთა, ეს იყო ნაპოლეონის მეორე ადამიანი საფრანგეთში, იმის ჩანთის რესტავრაცია გასაღები იყო ჩატეხილი საკეტში. იმის ტყავის ჩანთა იყო? ტყავის, აი უძვირფასესი რაღაც დოკუმენტების ჩანთა იყო, გენერალი, გენშტაბის უფროსი იყო რა ნაპოლეონის, მაგის გარეშე არაფერი არ იყო და იქ რა დოკუმენტები იქნებოდა ნადების ხო? ნაპოლეონის ხელმოწერილი. მწვანე ჩანთა იყო, ეწერა იმის სახელი ოქროს ასოები და იმის ეგ იყო მარშალების ხმლები, აი მიურატი თუ იცი? კი, როგორ არ ვიცი. მიურატის ნივთები, მაგის ხმალი, მართლა? კი, მე ნაპოლეონის ტი შეიძლება არა ვარ, მაგრამ ნაპოლეონის ვიცი, აი ბავშვობაში პირველი ბრძოლა ქვებით რო ჩაატარა აიაჩიოში, აი ბოლო ბრძოლით დამთავრებული და ნაპოლეონის ბევრი გენერლის ხმალი მაქვს რესტავრირებული. ერთ-ერთი იყო დევუ, თუ იცი? დეუ, კი. კი, მაგის ხმალი. დეუს ხმალი. დეუს ხმალი. კიდევ აი მამლუქების ხმალი, ერთ-ერთი ცნობილი ქართველი მამლუქის და რაღაც ესეთი რა. იცი როგორი პროფესიაა ეგ რესტავრაცია, კლიენტები გთხოვენ რომ არ გამოამზეურო, ვერ ვდებ, ვერც ვაჩვენებ, ვერაფერი, ეგ კონფიდენციალურია ხო, ვის ხელშია. კი, პიკასოს მოვიდა ეხლა მირეკავს რა ბელგიიდან ერთი ბრიუსელიდან, რომ რაღაც მინდა გაჩვენოო თუ შეძლებთო და რაღაცა და მეორე დღეს მოდის. მოაქვს რაღაც მავთულებისგან გაკეთებული ნივთი. და ესო ჩემ შვილმა ბურთი ესე რომ დაზიანდაო რა შემთხვევითო და ერთი პლასკოგუბცის გადაწევა უნდოდა რა და ეს პლასკოგუბცი ხელში რო ავიღე, აუ ძალიან გთხოვო იმასო დაახვიეო ისო რომ მაჭერი რომ რაღაცა ხო და კაი მეთქი და ესო იცი ვისი არის ეს არა პიკასო. აა მე ხა პიკასო ხო მეთქი ფოტოს გადაღება არა რა ხო ბევრი მალავს რომ არავით არის ფოტო ერთადერთი რამდენი გადაგიხადო და არაფერი მეთქი რა ეხლა ერთი პლასკოგუბცის გადაწევა და 100 ევრო კონვერტში ჩადებული ქონდა გამზადა იცოდა რა თვითონაც უბრალოდ მე ხელი ვერ ვახლეო. უბრალოდ ხელი მოკიდე გადაწე. ეგ რო გამომზეურდესო სადმეო რო ეგ რესტავრირებულია რაღაც ფასი დააკლდებაო რაღაცა. ანუ იქ ეგ კულტურა განვითარებული ხა ჩვენთან შეიძლება ტიპს ისეთი რამე ედოს არც იცოდეს რა სადღაც რა. ეგეთებიც ყოფილა. ხმალი მომიტანეს ჭოლაური სწორი. აი ესეთი ლეკური ჭოლაური რა, სწორი და სამღარიანი ვერცხლის ტარით. და გაწმენდა 1000 ევრო ჰქონდა ნაყიდი ამ კაცს. და ეს რო გავწმინდე, გამოჩნდა ძალიან თხლად მოწამვლა, ხო იცი მოწამვლით რო აწერია. ერთ მხარეს აწერია უმრი ზლაძეიათ რუკიმაი. რუსულად. რუსულად. მეორე მხარეს აწერია собственность его императорского величества конвоя სანკტ-პეტერბურგ 1772 წელი, შეიძლება 74 რა, ეს, მაგრამ ეგ. ეს ხმალი რო გავწმინდე და ეს წარწერა გამოჩნდა, დაცვიდან გაიყიდა 34000 ევროთ. ეს აუქციონზე გავიდა, ჩემი ეს იტალიაში არის ეს აუქციონი. 1000 ევროთ ნაყიდი ხმალი. და ერთ რუსს შესთავაზა, სანამ აუქციონზე გაიტანდა 14000-ად და იმ რუსმა უარი უთხრა, ნუ რაღაც. იგივე რუსმა იყიდა 34000-ად აუქციონზე. ნუ ესეთი კურიოზებიც ხდება ხოლმე რა, ეხა იმას რო არ იცოდა იმან რა ეწერა, რო გაიწმინდა გამოჩნდა. ხო რა, იმ პატინის ქვეშ რაღაცა. ვერ ყოფილა კიდე რაღაც ეგეთი რაღაცები გაწმინდა, გენერლის სახელი აწერია რაღაც და ან ხელმოწერა აქვს, ან რაღაცა შიგნით ძალიან ისეთი. ძალიან საინტერესოა თვითონ ეგეთ ნივთებთან შეხება. აუ, იცი რა ძვირფასი ნივთებია ზოგჯერ რაღაც აი ეხლა მამლუქის ხმალი მაქვს ხანჯალი. ნაპოლეონმა რო ეგვიპტე დაიპყრო, მოიგო რა იქ ომი. იმაც აჩუქეს გონი ერთი ნაპოლეონის ერთი აჩუქეს რუსტამ რიზა, კი ბატონო, ეს პირადი მცველი იყო. ხო იცი ერთ სომეხი მეგობარი მყავს, სადაც მე ვცხოვრობ, ჰაიკა ქვია. და ჰაიკა ჯან ვეუბნები, იცი მეთქი, ნაპოლეონა წელახრანი წელ არმინი თბილისიო. ვეუბნები და წარბი არ შეიხარა. ჩო მეტა უძივი წელ ესაო სამ ნაპოლეონ არმინიინ ბილ. ვაშე გენაცვალეთ, ხო რას ამბობ? ხო, ეგრე მითხრა დედას გეფიცები. ხო, ნუ რავი, იმ ნაპოლეონმა შექმნა გვარდია 300 კაციანი, მოეწონა რა მამლუქები. ახლა ის იყო რა რაღაც ბებრძოლი ხალხი იყო. ხო და ჩამოაყალიბა ბატალიონ გვარდია თავისი პირადი დაცვა 300 კაციანი, რომელსაც ჩააცვა ის არაბულ ცხენებზე დასვა და სპეციალურ ფორმები და იმათი ხანჯლები და აქ ჩვეულია რა. ეხლა მიდევს სარესტავრაციოდ ის ხანჯალი, რომლის დეტალიც საქართველოს ჩამოვიტანე ეხლა, იმიტომ რომ იქ ჩამოსხმა ღირს ძალიან ძვირი და აქ საჩუქარია. ეხ ვასი ხო? ხო, ჩამოვასხი უკვე, აქ იქეთა მაქვს ოთახში მიდევს. ძალიან მაგარია რა და თეთრი შურითა შურს უბრალოდ ეგეთ ნივთებთან შეხების საშუალება ეხლა დეოს ხმალი დევუ. ხო, დევოს ხმალი მაგარია და კიდე რა ვიცი. ევროპაში ძალიან ბევრია მგონი გაფანტული. ნეი იცი? ნეი როგორ არ ვიცი. მარშალი ნეი. კი, მაგის ერთ-ერთი მარშალი იყო. გრუში წყავდა, მაგრამ გრუშმა დაიგვიანა, აი ბოლო ბრძოლის დროს, ვატერლოოს დროს და რომ მოსულიყო თავის დროზე გრუში. ნეის ეძახდა რაღაც ისენი ქონდა რა. მერე მაგათ ყველა მოღალატეს. ნეიმ მოღალატა, მაგრამ მერე ისევ დაუბრუნდა და მიურატს უარი უთხრა. 100 დღიანი დაბრუნება რო ქონდა, მეორედ რომ მოტრიალდა. აი მერე უღალატეს. ანუ მე იქ იყო ლაპარაკები, რომ თვითონ ესენიც დაიღალნენ რა. ეს გაუთავებელი ომი იყო, რაც იყო ნაპოლეონი იყო დაუსრულებელი ომი. ანუ არ ჩერდებოდა ომი რა, მაგან შეიწირა მგონი საფრანგეთის კაცები 75% ამ ომებმა. მაგარი საქმეები გააკეთა, მაგრამ რო შეხედოთ საერთო იმით, მაპატიონ ვისაც ნაპოლეონი უყვარს, კაცი ჭამია იყო რა. მართლა. ამოდენა ხალხი მთელი ევროპა სისხლში აბანავა. გინდ პრუსია, გინდ მთელი ერები. აი დაუსრულებელი ომი მიდიოდა რა და ომის კაცი იყო. ხო იცი ფილმი არის ესეთი, ფანჯარასთან დგას და იყურება გარეთ. და აქედან ბერეფანში გენერლები მიდიან, მარშლები. ეს ნაბიჯების ხმა და შევიდნენ და ეს დგას ესე და იყურება. და ეუბნებიან, რომ უნდა გადადგეო და მე კი გადავდგები, მაგრამ ამ ორდენებს რას უზავთ თქვენო მე რომ მოგანიჭეთო. უარ თუ ვიტყვიო. ძალიან მაგარი ისეთი კაცი იყო რა, რა ვიცი. იმპერატორი რო გახდა. ერთმა დაწერა, მგონი მოლიერმა, აღარ მახსოვს რა, რომ რა დაცემაო იყო ნაპოლეონი და გახდე იმპერატორი. ჩვეულებრივი იმპერატორი. რაღაც ფუშე ხო იცი? კი, ჟოზეფ ფუშე. მაგის ისა ბატონო ზურაბ, ძალიან გამიხარდა რომ ეს ეპოქა ესე კარგად მაინტერესებს. საერთოდ სამხედრო საქმე მაინტერესებს, მე რაღაცა ომების განხილვის ჩაწერაც კი დავიწყე. აი დავიწყე სალამინის ბრძოლიდან, მერე გარგამელის ბრძოლა ორი უკვე ჩავწერე. და რა გავგამელა ჩაწერე? კი, მიდევს. ესე რო ესროდნენ ქვებს. გავგამელის ბრძოლის სამხედრო შეცდომების ჩაწერა დავიწყე, ანუ ბრძოლაში მთავარი არის ვიღაცა ხულიგნები ყავდა რა, რომ ქვები დაუშინეს თუ რაღაც ეგეთი. კი. მერე ის ის რო გაიქცა მერე აირივნენ, მერე უკვე აირივნენ. მეფე გაიქცა, როგორც დენი ეგრე ვრცელდება ჯარში, რომ მეფე გაიქცა. სულ რომ მაგრა იდგე და მეფე გაიქცა, სული დავარდა და მორჩა. ნაპოლეონმა რა გააკეთა არკოლეს ხიდზე ვერ გადადიოდნენ, პირდაპირ შრაპნელს ურტყავდნენ და შევიდა. თვითონ გადაირბინა. ოთხი ადიუტანტი მოუკლეს, ოთხი ადიუტანტი, არა ღმერთმა ესე ხელი დააფარა რა და ხიდზე გადაირბინა. შეიძლება არც ესროლეს. ვატერლოოზე ექიმი რო იყო ფრანგების, ცნობილი ქირურგი იყო რა. ინგლისელები იმან რა ერქვა ინგლისის იმან ბრძანება გასცა რომ იმას არ ესროლოთო, ექიმი იყო რა. ვატერლოოზე ხომ არა არკოლეს ხიდზე, მაშინ ჯერ არ იყო იმპერატორი. მაშინ უბრალოდ გენერალი იყო. და აი ამ შეტევის დროს აიღო დროშა და გაიქცა და ხიდზე გადაირბინა. და ეხლა როგორია გენერალი წინ გარბია შენ აქ და იმიტომ აღიარეს მერე. ყველა თან მაგარი ფენომენალური მეხსიერება ქონდა. ყველა ჯარისკაცის სახელი და გვარი მიდიოდა პირდაპირ ეუბნეოდა. ჟაკ როგორ ზარბაზნებს, ქვემეხებს სახელები ქონდა და გოგოების სახელები ერქვათ. სუპერარტილერისტი იყო. სუპერარტილერისტი იყო. მეფეს ჩემი საყვარელი გოგონებიო რა, ესე ეძახოდა თავის თავი რომ მოაჭრეს მეფეს, საფრანგეთის მეფეს სიკვდილით ხო დასაჯეს. მაშინ ნაპოლეონი არის ახალგაზრდა ლეიტენანტი, ამას უყურებს და იქ ერთის მოგონებაა რომ ეს მეფე იქიდან იყურება სასწრაფოდ ხალხი აქ ბუნტავს და ნაპოლეონმა გაუცებულმა თქვაო რომ როგორ ამდენი ზარბაზნები გაქვო და აბათ აბუნტავებო, ვერ წარმოიდგინა რომ ესენი უცებ არ მიხოცან. ეგ ცოტა ისეთი კაცი იყო რა. ხო, მაგას მემუარები რო არ დაეწერა, შეიძლება ბევრიც არაფერი. აი ეს ნაპოლეონზე იმდენს აქვს დაწერილი უკვე. თვითონ რო არაფერი. არა, თვითონ დაწერა ეს. აბა, დროის მეტი რა ქონდა იმ კუნძულზე რო იჯდა. ხო იცი, სანამ საფრანგეთში გადმოასვენებდნენ რაღაც 15 წელი თუ რაღაცა, საპატიო ინგლისელი ჯარისკაცი თუ ორი ჯარისკაცი იდგა იმის საფლავზე და საპატიო ის იყო. საპატიო და ღარაულობდნენ კიდევ, ყარაულობდნენ. იქ რაღაც არ მისულიყო და კულტის ის არ გამختارიყო. სხვათა შორის რო ამოთხარეს მე რო წამოიღეს, ორ კუბოში იყო, ერთი იყო, ხო და რო ახადეს სახე იყო უხრწნელიო და ეს შინელი რაც ერქვა იმპერატორიც რო იყო პოლკოვნიკის იმით დადიოდა შინელით, მუნდირით რა, არც გენერლის არ ჩაუცველი. მაგრამ შეატრიალა ეს ქუდი, ხო იცი? ესე ეხურათ ქუდები და ამან ადგა და ესე შეატრიალა, ესე. ინგლისელების ჯინაზე აკეთებდა ყველაფერს. მეტრული სისტემა მაგან მოიგონა, კილოები და ისინი მაგან მოიგონა, კილომეტრები მაგან მოიგონა. შრომის წიგნა კი მოიგონა, ცხენზე იჯდა ტიპი და ცხენზე მთელი ევროპა მოძრაობის წესები. ინგლისელები დადიან სწორედ. ჩვენ უღობა. ბერლინგო, თეთრი ცხენი. მაგარი კაცი იყო. და აი ახლა მაგნაირი კაცის ან ნივთი, ან მაგ ეპოქის, ჯერ მარტო მაგ ეპოქის არა, მაგრამ ჩვენთან ისეთი ხმლებიც მოდის, რომ აი ძალიან ძველი, ყველა ძველი რა ყოფილა. ძალიან ძველი არქეოლოგია ჩემთან არ მოდის, იმიტომ რომ ეს არქეოლოგია მიწაში ნაპოვნი რაღაცებზე მე არ მუშაობ. არა, არ მუშაობ მაგაზე. ძველი მოდის მე-14, მე-15 საუკუნე ეს რაინდების ხმლები ძირითადად გაწმენდაზე მოდის, იმიტომ რომ ეგ მართლა ძველი. ძირითადად ნაპოლეონი არის ყველაზე ისეთი მუშა, როგორ გითხრა, მოთხოვნადი. იმიტომ რომ ცნობადია. იმიტომ რომ აი თუნდაც ფასებში ანტიკვარიატის ბაზრობაზე მოდის ეს ფასები ნაპოლეონის ეპოქაში ესე და დამთავრდა ნაპოლეონი და ისევ ესე. ეს ეპოქა არის ნაპოლეონის ეპოქა, რაღაც საოცრად აი ძვირფასი ეპოქა. ცნობადიც არის, ახლა ორი ქართველი იმ კაცზე ეგრე ვლაპარაკობთ, რატო ვიცით? რატო? საიდან ვიცით ისე ამდენი? ამის მარშალის სახელები საიდან ვიცით? არა, უშველებელი გავლენა მოახდინა მთელ ევროპაზე, მთელი ქვეყნის. კაი, მაშინ აბა, ნაპოლეონზე კი ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ, მაგრამ მოგვიტევენ, ვისაც არ აინტერესებს, ალბათ პირველი 10 წუთი შეიძლება გათიშავდა, მაგრამ ვისაც აინტერესებს, კი. აი ეგრეა ჩემო კარგებო, ჩვენ არ ვიცი, ვისაც ცივი არა გიყვართ, გოჩა ლაღიძის სახელი ალბათ ცოტ ყველას გაიგონეთ. თუ ვერ გაიგონეთ, ეხლა გაიგეთ. დაგაინტერესებათ ეხლა კაც თავის თავზე არ ლაპარაკებს და მეც არ მოვდგები ჭაპა ანტყორესავთ. ინტერნეტში შედით აკრიფეთ. დოკუმენტური ფილმებიც არის, და კიდე ერთი რამ მინდა თქვა, შენი ჩამოსვლა საქართველოში არის ხოლმე მოვლენა. ღოჩა ჩამოვიდა. ოღონდ მართლა რა. ბატონო ზურა, თქვენ ჩემ ცხოვრებაში ხართ შემოსული პირველივე ნახვიდან, რო არ გიცნობდით პირადად, ისე მომეწონა ეს ქუჩის ბრძოლები იქ უნიტაზში რო წყალია, ისიც ის ყოფილა კაცო. ეს რაღაცეები წყლის მარაგი. იცი როგორ იმას აი როგორც ვცდილობ რომ საჭირო. ტყეში გადარჩენები რაღაც ისეთი და დავინტერესდი ძალიან, მაგრამ მერე არ ვიცი პირველად მოგწერე თუ როგორ. ხო, მომწერე. და მომწერე, რომ მომწერე რაღაცა და მე ვიღაც მწერს ჰოლანდიიდან და საზოგადოებრივ ქართველები მაინცა და მაინც ბევრი არაკეთილს ინდის საქმე, ბევრი შრომობს. ერთი ვიღაცა რა და ერთხელ მე რაღაცა ესე გაგეცი პასუხი და მერე ხმალი რომ გამომიგზავნე ხმალზე გიცადი, მეთქი ის არის. ვიც ვარ. არა, ეს იყო. რუსთავი ორზე მქონდა რაღაცა გადაცემა და სახეზე კი ვერ გიცადი, ხმალი ვიცადი და მეთქი რომ მითხრა, შენ რას აკეთებ? ხმლებს ვაკეთებ. და მეთქი ხმლებს როგორ აკეთებ ჰოლანდიაში ვერ წარმოვიდგინე და აუ, არ ვიცი, ყველაფერს დიდი მადლობა, აი ეს შევროვნები სულ ზურასგან მაქვს. მართლა, აი როგორც წესი და რიგია, ისე არის ყველა. კი ბატონო. ღმერთმა დაიფაროს რამე იყოს. კი. ფორმაში ვიგე, სანამ პირში სული გვიდგა და მერე რომ მოკვდებით რავი, აგი ლომებს ავსდით, მაგის ზედა ვატირე. ესენი აიღებენ ხელში ხმალს, აჭრეთელს, რა გამოხვალ შენ რო რა გინდა რომ ბოლო-ბოლო გახდე. პილოტი, ავი, სამი ვარიანტია: პილოტი, გიტარისტი ან ფეხბურთელი. გიტარისტი, პილოტი არ შეიძლება იყო? ყველაზე მაგარი მეზღაპრე იცი ვინ იყო? ფრანგი იყო, ნუ მაგარი როგორ ერთ-ერთი ძალიან მაგარი იყო სენტ-ეგზუპერი, ეგრე ერქვა, მფრინავი იყო. და თან ზღაპრებს წერდა, პატარა პრინცი დაწერა, მერე წაგიკითხავ მაგას, ან შენ რომ ხო წაგიკითხულ და პატარა პრინცი არის ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი აი გზამკვლევი რაღაცა, როცა პრინცი ელაპარაკება, მელა ელაპარაკება პრინცს და მელა ეუბნება რომ მეო გარეული ცხოველი ვარ და შენო მეო მიმიჩვიეო და ვისაც მიიჩვიო იმაზე პასუხი უნდა აგუო. ეგ იცოდეო, ეგ პასუხისმგებლობაც არისო შენიო და მაშინ ვიყავი ამხელა რო წავიკითხე და მთლად ვერ მივხვდი რას ეუბნებოდა, მაგრამ იმას მივხვდი რომ კატის კნუდს რო აიყვან, იმას ბოლომდე პასუხისმგებლობა შენზე გადმოდის. და აი მე ეგზუპერიდან ქართული ზღაპრებიდანაც რასაკვირველია, მაგრამ აი ეგ ფანტასტიკური ზღაპარია. ძაღლი მყავს ჰოლანდიაში, თბილისიდან წავიყვანე, დაჩი ქვია. ამერიკული კოკერ სპანიელია. გეუბნები ერთი 15,000 ევრო უკვე იმის ჯანმრთელობის ამბებში წავიდა. უვლი როგორც ოჯახი. ალერგია აქვს რაღაცა, ვერ დავადგინეთ რა, ანტიბიოტიკები, მორჩება, მერე ყურის ანთება, მერე თვალის ანთება, მერე მოვარჩენთ, მერე ორი თვის მერე ისევ დაიწყებს და აი ესე უკვე 9 წელია ამ ჩვეულებრივი ოჯახის წევრი, ოჯახის წევრია, ადამიანს მოუვარო რა. მაგრამ არა მაქვს არავითარი რაღაც აი ღმერთმა კიდე ორი მაგა ის არის რა, რაღაც საოცარი რამეა რა, შენი ოჯახის წევრი, თვალები აქვს ადამიანის. ეს მყავდა ძაღლი მომიკვდია და ისე განვიცადე რომ მეთქი ძაღლი აღარ მეყოლება მეთქი. ისე იმოქმედა რა და იმის შემდეგ აკვარიუმი მაქვს რა და თევზებს ისე ვერ ეჩვენ. სამხედრო ისაა წოდება აქვს ჩემ ძაღლს. ხო ლეიტენანტია ხო? ეხლა არის ეგ როგორ მოხდა? კაპიტანია უკვე. და როგორ მოხდა? კაპიტანი. როგორ მოხდა და ეს ძაღლი მე რა ვიცი მე თვითონ სამხედრო რო ვარ რაღაცნაირად პირველი წოდება დავწერე რაღაც სერტიფიკატი გავაკეთე და მე თვითონ მივანიჭე და ჩემ ერთ-ერთი მეგობარი არის ნიდერლანდების სამხედრო პოლიციის პოლკოვნიკი. და ეს რო ნახა ისე მოეწონა, არ გინდაო სამხედრო პოლიციაში მივიღოთო? მე ვუთხარ როგორ არ მინდა მეთქი და იმის მერე ეს პოლკოვნიკი ანიჭებს და ანიჭებს რეგულარულად წოდებას უმაღლებს მინისტრის სახელით, როგორც წესი და რიგია და მიგზავნის ამ ოფიციალურ წერილს ბეჭდებით. კონინკლიკე მარიშუსე, სამეფო მარიშუსე არის ჟანდარმერია, სამხედრო პოლიცია რა. და მომდის ეს სერტიფიკატი, როგორც წესი და რიგია, ძაღლების წესის იმის და იმის მიენიჭა სერჟანტ დუჩ, თავიდან დავიწყეთ იქ სხვა სახელებია, ვახტმეისტერ ქვია, სერჟანტი არ არის. ვახტმეისტერ პირველი კლასის, მეორე კლასის, მერე ლეიტენანტ ერთე კლასი და ეხლა არის კაპიტანი. ჩემი დაჩი. მივიდა იქ. კი, მივიდა, ეხლა მაიორი გახდება მალე. და იმსახურებს, რომ მეკითხება ჯერ აუცილებლად კითხავს, არისო ბრავიო, ბრავი, ესე იგი ყოჩაღიო. ხო არის მეთქი და მოდის ეს პაგონი მოდის კიდე ორი ცალი. სამღრები დავიცავ. რომ თავის საყელურზე გაუკეთოთ. ხო და ერთი გენერალი მყავს, ჩემ მეგობარია ეგეც, სამვარსკვლავიანი გენერალი, ხო, ნიდერლანდელი, ხა თადარიგში არის. ცოტა ხნის წინ გავიდა თადარიგში, ავიაციის გენერალია და კოლეგა ყოფილა ჩემი. ხო, ამაზე გიჯდება ეს ძაღლი, ისაო, შენზე მეტი ზვანია აქ, ხო, ამას მე. დანარჩენი ხო წოდება. ხო და ეს იმას შვებდი, ხუმრობაა რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაც აი იუმორია, კარგი ის არის რა, დადებითი, ღიმილს იწვევს. თან ამ სერტიფიკატებს ჩარჩოში ვსვავ და კედელზე ვკრავ, ეხა ყველა არა მაქვს ბოლო და სტუმარი რომ მოდის, კლიენტი ძაღლს რო ნახავს, ეხა სახლში შემოდის, აი მეთქი ეს ჩემი სერტიფიკატი. ოფიციალური რა, იქ ვარსკვლავ ჰოლანდიის სამეფო ჯარის კაპიტანი, მაიორი გახდება მალე. მაიორი გახდება მალე. ხელფასს ხო არ იღებს? არა, ხელფასს არ იღებს. არა და ერთხელ მყავდა აეროპორტში ვარ და თოკით მყავს. ეხლა აეროპორტში ისე გვერდზე ვერ გაიყოლებ და ესეთი ისა მაქვს, ძალიან ძვირფასი ისენი მიყვარს რომ ძაღლს ქონდეს ყველაზე კარგი ხარისხის კი და იქ მაქვს ეს პაგონი გაყრილი და ჩანს და ეს სამხედრო პოლიცია არის საზღვარს იცავს და იქ რაღაც ჯგუფი დგას და შეხედეს და ეს პაგონი დაინახეს. ხო და აი ესე მთელი თვალები ამ ჯგუფის წამოვიდა. სამხედრო წოდება. ეს არის ხუმრობთ რა, რა ვიცი. არა, საერთოდ ცხოველები ძალიან მიყვარს რა. შინაურიც, გარეულიც და ბრაკონიერების მაგარი მოწინააღმდეგე, თუმცა ნადირობაც მიყვარს. აი, მოდი ამით დავამთავროთ. დიდი მადლობა რომ მიგვიღეთ. გვიანი ღამეა ეხლა თბილისში. რას ამბობ, ჩემთვის ეს ბატონი დავითი კი ბატონო დავით, ჩემთვის საინტერესო იყო. ნაპოლეონი არა მგონი ეხლა შენ მთლად კარგად გაგეგო, მაგრამ ერთი ტიპი იყო რა. მაგან ხო, აი კაია. 10 წლის ბავშვი რო 10 წლის ბავშვი რო ამდენი ხანი დაგიჯდება და მოგისმენს. ეგ ჩემთვის არის ძალიან მაგარი. ეგ გრძილობის ამბავიც არის და თუ გაინტერესებთ, ხომ მთლად უკეთესი. ჰა? ამით დავამთავროთ ჩვენი ეს ის კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს არის საოცარი რაღაცა. აი ესა. აი რა ვიცი. როგორ რეკავს არა ზარები? კი, აი ეს ყეპლასავით არის, ქარია რა. ჰა? ჩემო ვართ რა. დიდ მადლობას მოგახსენებ და რავი, რო ჩამოხვალ ხოლმე საქართველოში, ტყეში იქნება თუ მდინარეზე იქნება თუ სახლში იქნება, დავიწყეთ ვილაპარაკოთ და თქვენს თუ დაგაინტერესებთ, რავი, მოგზეთ თქვენი აზრი დაწერეთ. თუ ვიღაცა ბოღმით აღარ სავსე, ბოღმა განიგდეთ გულიდან, ჩემთვის ეგ იქნება რა. იცი რა არის, მარგარეტ თეჩერმა თქვა, ადამიანმაო წყალზე ფეხით რო გაიაროს, მაინც გამოჩნდება ვიღაცო, რო იტყვისო ცუ რო არ ცოდნი ამას. მარგარიტა მაგარი ქალი იყო. დაიღუპა საწყალი, მაგრამ ჭკვიანი ქალი. ამითი გამოგემშვიდობებით პატივცემულებო, კარგად ბრძანდებოდეთ. შემდეგ ვიდეომდე, უნიკალური ვიდეო გიჩავწეროთ.